გრიგოლ ვაშაძეს ახალი ბრძანების გაუქმება დღეს გერმანიიდანაც მოსთხოვეს. მიუნხენში მცხოვრებმა ქართველმა ემიგრანტებმა საპროტესტო აქცია ჩაატარეს და საგარეო საქმეთა მინისტრის იმ გადაწყვეტილების გაუქმება მოითხოვეს, რომლითაც უცხოეთში მცხოვრებ ქართველებს არჩევნებში მონაწილეობის პროცედურა გაუმკაცრდათ. ანუ საკონსულო აღიცხვების შესახებ ბრძანებაში ცვლილება შევიდა, შედეგად ემიგრანტებმა ხმის მისაცემად საკონსულოში საცხოვრებელი ადგილიდან ცნობა უნდა მიიტანონ. ამ ცვლილებას გერმანიაში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეების საარჩევნო უფლების შეზღუდვად აფასებენ. საპროტესტო საგარეო საქმეთა მინისტრის მიღებულ ბრძანებულებას, რომლის მიხედვითაც გართულდა საკონსულო აღიცხვაზე ასვლის პროცედურა და შესაბამისად მნიშვნელოვნად შეიზღუდა ემიგრანტების არჩევნებში მონაწილეობა. თქვენი შეზღუდვა რაგზითაც არ უნდა იყოს, ეს არის მე მგონი არამარტო კანონსაწინააღმდეგო ქმედება, არამედ ქვეყნის საწინააღმდეგო ქმედებას და მისგანაც არ უნდა მომდინარეობდეს, ეს აუცილებლად უნდა აღიკვეთოს.